ადგილების გადანაცვლებით არაფერი იცვლება, ასე აფასებენ პარტიებში სამთავრობო ცვლილებებს. პოლიტიკოსების განმარტებით ეს არის ივანიშვილის მორიგი ერთპიროვნული გადაწყვეტილება და მსგავსი თამაში მას სჭირდება საარჩევნო კამპანიისთვის. პროცესებს ოლიგარქის ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ხლართები უწოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ. როგორც ლევან ხაბეიშვილი აცხადებს, ქართულ ოცნებაში აქვთ სერიოზული პრობლემები. Უკავშირდება ბიზინა ივანიშვილის პოლიტიკურ ხლართებს, ეგრეთ წოდებულს და ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ დღევანდელი ხელისუფლება არ ემსახურება ხალხს. ისინი მოტივირებულები არიან, გამდიდრდეს ბიზინა ივანიშვილი, გამდიდრდნენ თავად, აიშენონ ახალი სახლები, ვილები და არ მოემსახურონ ხალხს. შესაბამისად, ეს წელი არის შესაძლებლობა ჩვენი მოქალაქისთვის და ეს კონკრეტული გადაწყვეტილებებიც უკავშირდება იმას, რომ მათ აქვს სერიოზული პრობლემები. ვეუბნებიან, რომ ეხა ველოსიპედს წინ მიუჭდება ყობახიძე ღარიბაშვილის ნაცვლად და ღარიბაშვილი მიუჭდება უკან. ანუ თამაშია ერთგვარი, ეს არ არის სერიოზული. ყობა, რა თქმა უნდა, ირაკლებისთვის შეიცვლება რაღაცა, მაგრამ ხალხისთვის ამით არაფერი არ შეიცვლება. ეს უარესიც არის, იმიტომ რომ ირაკლი ყობახიძეს არანაირი შეხება არ აქვს ეკონომიკასთან, არ სამუშაო ადგილების შექმნასთან, არ დასაქმებასთან. ეს თამაში ჭირდება საარჩევნო ხალხი მოატყოს, თითქოს ახალი ცოცხი უკეთესად გურის, მაგრამ ირაკლი ყობახიძე არის ძველი ცოცხი. გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. Ну, რავი, აბა цинизმი თუ მოემატება ამ ინსტიტუციას. ყველაზე რადიკალი ჩემთვის ეს გამონათქვამებში ირაკლია ყობახიძე. სასტიკად მოექცა ირაკლი ღარიბაშვილს უკვე მეორედ. ეს მინდა ესე მოგექცევი, მინდა ისე მოგექცევი. ეს არის ფეოდალური ინსტიტუცია. ეს არის ძალაუფლების გადარჩენის მცდელობა ბატონ ივანიშვილის მხრიდან, რაც მას არაერთხელ გაუკეთებია და მე აღგონია, რომ ეს იყოს დასასრული ამ გადაადგილებების საჭადრიკო დაფაზე.